გაატარეს ხელისაფრული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად ხურგადა ეგვიპტის ოაზისი დაგვიკავშირდით დღესვანეთის ცენტრში იუსტიციის ახალი სახლი, პოლიციის ახალი შენობა, ჰოსტელი, ახალი ხიდი და 116 კილომეტრიანი გზასაზეიმოდ გაიხსნება. ცერემონიალს ხელისუფლების დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები დაესწრებიან. Mestia ჩამოყალიბდა უნიკალური სამთო-სათხილამურო კურორტად და ფაქტიურად ყოველ სეზონურ კურორტად და ძალიან მნიშვნელოვანი რომ არსებობდა ისეთი განთავსების საშუალებები, რომლებიც ემსახურება სხვადასხვა ტიპის ტურისტებს ასაკის და სეგმენტის. აქედან გამომდინარე, ჰოსტელის სეტი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პირველ რიგში ემსახურება მომავალში ეგრეთ წოდებულ ბექპერ ახალგაზრდა სეგმენტს, ვინაიდან საკმაოდ ხელმისაწვდომი და იაფია. ფესტილებს საშუალება ექნებათ, რომ ისარგებლონ იმ სერვისებით, რომლებიც ყველა იუსტიციის სახლში ინერგება, ეს არის ელექტრონული სერვისები, ეს არის კონექტ რეგისტრაცია, ბიზნეს რეგისტრაცია, პირადობის მოწმობა, სამხალხო აქტები და ასე შემდეგ. მათ საშუალება ექნებათ, რომ უკვე კომფორტულად მიიღონ ყველა ეს დოკუმენტაცია აქვე მესტიაში და აგრეთვე მიიღონ ეს ონლაინ სერვისები, რომელიც ჩვენ იუსტიციის სახლებში მოქმედებს და ამის საშუალება ექნებათ არა მარტო მესტიელებს, არამედ აქ ჩამოსულ დასვენებელს, ტურისტებს. ეს არის უნიშნელოვანესი ტურიზმის განვითარებისას, როცა 2 საათში ადამიანის შესაძლებლობა შეუძლია ამოვიდეს ასეთ უნიშნელოვანეს ადგილას. ამის გარდა რამოდენიმე ობიექტი გეთავდება დღეს, ეს არის ხიდი, რომელიც დამაკავშირებელია აეროპორტსა და ქალაქს, ამავე დროს იუსტიციის სახლი, პოლიცია, რომელიც ყოველგვარი კომფორტისათვის არის საჭირო, რომ ტურისტმა იგზნოს თავი დაცულად. გაატარეს ხელისაფრული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად ხურგადა ეგვიპტის ოაზისი დაგვიკავშირდით.